როდესაც დავიწყეთ სხვა დიდენის ანალიზი, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ სისტემაში შეგვეშვა მხოლოდ ერთი ტიპის სიგნალები, სინუსოიდები. და ამ სინუსოიდის ჩასაწერად, რომელსაც უშვებთ ასეთ სისტემაში, ავარჩიეთ კოსინუსი და წერთ ხოლმე, რომ სისტემაში შედის სიგნალი, რომელსაც აქვს შემდეგი ფორმა, კოსინუს ომეგა ტეს დამატებული ფი. და ამ შემთხვევაში ტე არის დროითი ცვლადი, ომეგა არის რადიანული სიხშირე, აი ამ ტალღის, და შემდეგ ასევე გვაქვს ფი, რომელიც არის ფაზა, რომლითაც წანაცვლებულია ეს კოსინუსი. და ამ შემთხვევაში აი ამ გრაფიკზე გამოსახული კოსინუსიც წანაცვლებულია, ის ასწრებს ჩვეულ კოსინუს, უბრალოდ კოსინუს ომეგა ტეს, და ეს გასწრება არის ფაზა, რომელიც ამ შემთხვევაში ცვლადი ფით არის მოცემული. და როდესაც ვსაუბრობთ ჩვენს კომპონენტებზე, ინდუქტორებზე, კონდენსატორებზე და რეზისტორებზე, ჩვენ ასევე ვიპოვეთ დამოკიდებულება ძაბვასა და დენს შორის, რომელიც ყველა ამ კომპონენტისთვის იყო ჭეშმარიტი. და აი ამ თანაფარდობას ძაბვა შეფარდებული დენთან დავარქვით ზეტი, რომელიც გამოხატავდა სრულ წინაღობას. და ეს განტოლება მუშაობს არამარტო რეზისტორისთვის, მიუხედავად იმისა, რომ ომის კანონს ძალიან წააგავს, არამედ განზოგადებაა ერთგვარი ომის კანონის და მუშაობს ინდუქტორებისთვისაც და ასევე კონდენსატორებისთვისაც, თუკი ზეტად გამოვიყენებთ სიხშირული ანალიზიდან გამომდინარე მნიშვნელობებს აი ამ კომპონენტებისთვის. და ამ განტოლებას უბრალოდ გადავწერ სხვა ფორმაში და დავწერ V უდრის ზეტი გამრავლებული დენზე, აიზე. და ახლა ერთ-ერთი კომპონენტისთვის, ინდუქტორისთვის გამოვიყენოთ ეს განტოლება, შეუშვათ ცვლადი დენი და ნახოთ რას მივიღებთ. და ამ შემთხვევაში ჩვენი დენი ავიღოთ როგორც I0 გამრავლებული კოსინუს ომეგა ტ დამატებული ფი, სადაც I0 უბრალოდ რაღაც ამპლიტუდაა, რომელიც გააჩნია აი ამ დენს, რომელიც ამ სისტემაში შედის. და ახლა შეგვიძლია ჩავწეროთ ფორმულა ძაბვისთვის აი ამ განახლებული, განზოგადებული ომის კანონის გამოყენებით, სადაც V უდრის წინაღობას, სრულ წინაღობას, რომელიც აქვს ინდუქტორს, რომელიც არის J ომეგა L, და შემდეგ რა თქმა უნდა გამრავლებულია აი ამ შემომავალ დენზე, რომელსაც ამჯერად სხვანაირად ჩავწერ, გამოვიყენებთ ფაზურ ჩაწერას. ანუ ეს თუ იყო დროითი ვერსია ჩვენი ტალღის, დროითი რეპრეზენტაცია, ახლა ვიყენებთ ფაზურ რეპრეზენტაციას, სადაც წერთ ამპლიტუდას და შემდეგ უბრალოდ ფაზას, რითიც წანაცვლებულია ეს ჩვენი შემოსული დენი. და როგორც ხედავთ, ძაბვა, რომელიც ინდუქტორზეა მოდებული, დამოკიდებულია ომეგა L-ზე და უბრალოდ ამ ვიდეოში ომეგა L-ს ავიღებთ, რომ არის ერთი სტოლი, ანუ ეს იქნება ერთი სტოლი, მხოლოდ იმიტომ, რომ აი აქ გრაფიკული გამოსახულება გამოვიყენოთ იმისთვის, რომ დროითი კავშირები დავამყაროთ დენსა და ძაბვას შორის. ამ შემთხვევაში ძაბვა არის მოცემული აი ამ ყვითელი ფერით და დენი არის ლურჯი ფერით. და არ მივაქციოთ ყურადღება ამპლიტუდას, ანუ ამპლიტუდა იქნება ტოლი ორივე ცვლად, დენსაც და ძაბვასაც, ანუ ეს არის ჩვენი ძაბვა. და რადგან ფაზურ რეპრეზენტაციაში გვაქვს ჩაწერილი ჩვენი ძაბვა, შეგვიძლია გამოვიყენოთ ის ცოდნა, რაც გვაქვს J-ზე. როგორც ვიცით, J-ზე გამრავლება ნიშნავს იგივე როტაციას ვექტორის კომპლექსურ სიბრტყეზე 90 გრადუსით და ამჯერად ეგ როტაცია აისახება ფაზაზე დამატებით. ანუ ეს შეგვიძლია გადავწეროთ ახლიდან, რომ ძაბვა, რომელიც არის მოდებული აი ამ ინდუქტორზე, იქნება ომეგა L, დენის ამპლიტუდა I0 და შემდეგ ჩვენი ფაზა იქნება ფის დამატებული 90 გრადუსი. ანუ J-ზე გამრავლება მოატრიალა ეს ჩვენი ვექტორი 90 გრადუსით, რაც აისახა ამ შემთხვევაში კოსინუსის ფაზაზე. ანუ აი ამ ტალღის ფაზაზე. და ახლა რომ შევხედოთ ჩვენს გრაფიკს, ნუ დასაწყისთვის კვლავ გამიმეორებთ, რომ აი ეს წანაცვლება, ეს გასწრება, რაც აქვს კოსინუს, უბრალოდ ფაზა არის ფისტოლი. და შემდეგ აი მარტივად დავინახოთ, შეგვიძლია აი ამ წვერვალებს შევხედოთ აი ამ ორი ტალღისას. და რადგან ხედავთ, რომ აისთან მიმართებაში V არის, V-ს ფაზა არის 90 გრადუსით მეტი, ეგ ნიშნავს, რომ გვაქვს ამ შემთხვევაში გასწრება. აი ეს არის ჩვენი გასწრება, რომელიც არის 90 გრადუსის შესაბამისი, ანუ ძაბვა ამ შემთხვევაში უსწრებს შემოსულ დენს ამ სისტემაში.
და რა თქმა უნდა, ეს არ არის დამოკიდებული არც სიხშირეზე, არც ინდუქციურობაზე, არც ამპლიტუდაზე, ამიტომ ეს რაღაც ზოგადი ფაქტია და ამიტომ შეგვიძლია ვთქვათ ხოლმე, რომ ინდუქტორში V უსწრებს I-ს, ანუ ძაბვა უსწრებს დენს 90 გრადუსით. და ახლა შეგვიძლია გადავიდეთ შემდეგი კომპონენტის გაანალიზებაზე, ზუსტად იგივე სიტუაციაში. ამ შემთხვევაში შემდეგი კომპონენტი იქნება კონდენსატორი. და როგორც წინა შემთხვევაში, შემოსული დენი იქნება კვლავ იგივე სინუსოიდი, აი 0 ამპლიტუდით, კოსინუს ომეგა ტ-ს დამატებული ფი. და კვლავ განზოგადებული ომის კანონით შეგვიძლია და სრული წინაღობის გამოყენებით კონდენსატორისთვის შეგვიძლია ჩავწეროთ ძაბვის და დენის დამოკიდებულება კონდენსატორისთვის, როდესაც სინუსოიდები შემოდიან სისტემაში და ამ შემთხვევაში სრული წინაღობა კონდენსატორისთვის არის ერთი შეფარდებული J ომეგა C-ზე. C არის ტევადობა ამ შემთხვევაში ამ კონდენსატორის და შემდეგ ჩვენი ფაზური რეპრეზენტაცია შეგვიძლია ჩავწეროთ I0 ფაზით φ. და ამ შემთხვევაში რა ხდება, რა გავლენა აქვს აი ამ J-ის, როგორც წინა შემთხვევაში ქონდა, ომეგა C-ს კვლავ დავიტოვებთ, როგორც ომეგა L დავიტოვეთ, როგორც ერთი, რადგან დროით ურთიერთობებს შევხედოთ და კავშირებს და არა ამპლიტუდურს. და პირველ რიგში ერთი შეფარდებული J შეგვიძლია გადავწეროთ როგორც უბრალოდ მინუს J, ანუ V უდრის მინუს J გამრავლებული ერთი შეფარდებული ომეგა C-ზე. აი 0 და იგივე ფაზა ფი. და ამ შემთხვევაში მივიღეთ, რომ გამრავლება გვაქვს აი ამ წევრის მინუს J-ზე, რაც უბრალოდ არის კვლავ შეესაბამება როტაციას, ფაზის როტაციას, ან ამ შემთხვევაში მინუს 90 გრადუსი. ანუ საბოლოოდ მივიღებთ ერთი შეფარდებული ომეგა C-სთან გამრავლებული აი 0-ზე და ჩვენი ფაზა იქნება ამ შემთხვევაში ფის გამოკლებული 90 გრადუსი. და კვლავ ჩვენს გრაფიკს რო შევხედოთ, ვხედავთ, რომ ეს არის შემოსული დენი და ყვითელი ფერით გვაქვს მოცემული ძაბვა. და ამ შემთხვევაში ძაბვას აქვს ჩამორჩენა 90 გრადუსით დენთან მიმართებაში. ანუ კონდენსატორის შემთხვევაში შეგვიძლია ვთქვათ, რომ კონდენსატორში ძაბვა ჩამორჩება დენს 90 გრადუსით. რაც მეორენაირად შეგვიძლია ვთქვათ, რომ კონდენსატორის შემთხვევაში დენი უსწრებს ძაბვას 90 გრადუსით და აი ამ ორი დროითი კავშირების და დამოკიდებულების დამახსოვრება კონდენსატორებისთვის და ინდუქტორებისთვის შეიძლება ძალიან გამოსადეგი იყოს ელექტროინჟინერისთვის, რადგან ყოველდღიურობაში როცა წააწყდება მსგავს სინუსოიდებს, სინუსოიდური ფორმის ტალღებს, რომლებიც შედიან AC წრედებში, ანუ ცვლადი დენის წრედებში, ძალიან მარტივად შეუძლიათ დაიწყონ იმის გაანალიზება, თუ რა არის დენი და შემდეგ სად რა დაგვიანებით ან რა წრებით უნდა მოდიოდეს ძაბვა ამ სისტემაში.